მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვისწავლით მთავარ კამერის მოძრაობას, ნებისმიერ პოზიციაზე დაყენებას, ან თუნდაც პლეიერისთვის მის გაყოლას, ასე ვთქვათ. როგორც ვთვით, თამაშებში არსებობს დიდი ლეველები, რომელიც ერთ ეკრანში არეტევა, პლეიერი სადაც უნდა იქცევა და, ასე ვთქვათ, კამერა მიყვება. ჩვენ ვთვით იგივე ფუნქციონალს გავაკეთებს დღეს ჩვენი პერსონაჟისთვის. როგორც ხედავთ, ჩვენი ლეველი ოდნავ გადავაკეთე, იგი გავწია, ასე ვთქვათ, ეკრანს გარეთ, ანუ იგი ერთ სკრინში, ეგ კამერის ერთ bounding box-ში არეტევა. შესაბამისად, აი ეს ობიექტები, რომლებიც არ არიან კამერაში, არ გამოჩნდებიან. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია პერსონაჟი მივიყვანოთ აი ამ ობიექტებთან და კამერა ედგეს შესაბამის პოზიციაზე. ამისათვის მოდი ჯერ ნახოთ თამაში. თქვენ შეგიძლიათ იგივე სტრუქტურა გააკეთოთ, უბრალოდ დააპაუზეთ ვიდეო და აწყეთ, ან თქვენთვის სასურველი სტრუქტურა გააკეთოთ ლეველის. თუმცა ეს ლეველი და ეს პროექტი იქნება მიბული შესაბამის ვიდეოზე, ისევე როგორც სხვა პროექტები, თუ საჭიროა, რა თქმა უნდა. ესე იგი, თეორიულად მოდი ჩამოვაყალიბოთ რის გაკეთება გვინდა. სადაც პლეიერია, ანუ ნებისმიერ წერტილში კამერაც იქ უნდა იყოს, ანუ ყოველთვის კამერა უნდა იყოს აქტიური პლეიერის პოზიციაზე, სადაც პლეიერია, კამერაც იქ არის მარტივად. მოდით მონიშნოთ ჩვენი მთავარი კამერა და მასზე შექმნათ ახალი სკრიპტი. კამერა კონტროლერი. პირდაპირ შეგვიძლია ფაილურ სისტემაში შექმნათ. კამერა კონტროლერი, დავადოთ ჩვენს კამერის ობიექტს, მთავარ კამერას, რომელიც სცენაზე გდია სახელით main camera. პრინციპი არის ასეთი. კამერის კონტროლერი კამერის კონტროლერზე მიმული არის ერთი, უბრალოდ კამერის კონტროლერს აქვს ერთი ცვლადი, რომელიც არის პერსონაჟის ტრანსფორმ კომპონენტი. და მის და კამერის ობიექტის აპდეიტისას, ანუ ყოველ ჯერზე მას ენიჭება, ანუ კამერის პოზიციას ენიჭება პლეიერის პოზიცია. დავწეროთ ესეთი ფუნქცია. New camera. და new camera-ში გავაკეთოთ შემდეგი რაღაც. კამერის პოზიციას, რომელსაც ვწერთ transform position, პირდაპირ შეგვიძლია მივანიჭოთ new. ცოტ პირდაპირ შეგვიძლია მივანიჭოთ პლეიერის ტრანსფორმის პოზიცია. ანუ ასე ვთქვათ, ჰარდად დავსეტოთ კამერის პოზიციაზე, პლეიერის პოზიციაზე კამერის პოზიცია. ეს ფუნქცია გამოიძახოთ აპდეიტში. დაბრუნდეთ პლეიერზე და მოვნიშნოთ კამერა. როგორც ხედავთ, პლეიერ ტრანსფორმი არ არის, ჯერ მიმული ცარიელია players და მივაკეთოთ. მოდით გავუშვათ ჩვენ თამაში. თამაში არაფერი არ ჩანს. აქ არის ერთი შეცდომა დაშვებული სპეციალურად იმისთვის, რომ გვეჩვენებინა ეს ხშირად დაშვებული შეცდომა. მოდით გაშვებულ თამაშზე დავბრუნდეთ სცენაზე. როგორც ხედავთ, სცენაზე ყველაფერი რიგზია, პერსონაჟი ჩანს, მაგრამ მოდით დავბრუნდეთ სამგანზომილებიან view-ზე. ჩვენ კამერის პოზიცია, როგორც ხედავთ, დავუსეტეთ player-ის პოზიციის შესაბამისად და თუ პირდაპირ ტრანსფორმს მივანიჭებთ, ერთ ტრანსფორმის პოზიციას მივანიჭებთ მეორე ტრანსფორმის პოზიციას, ტრანსფორმ კომპონენტის ნების შესაბამისი ცვლადის, ანუ მაგალითად ამ შემთხვევაში პოზიციის სამივე კომპონენტი გადაკოპირდება. ანუ ჩვენ კამერის პოზიცია, სიღრმე და პლეიერის პოზიციის სიღრმე ერთმანეთს დავამთხვიეთ პირდაპირ მინიჭებით. ანუ ეს კამერა და პლეიერი ერთმანეთში გადაედო, ასე ვთქვათ, და პლეიერი არის კამერის ზედა რენდერის სიბრტყის ზემოთ, ანუ აი ამ რიცხვის ზემოთ. იმისათვის, რომ ეს შეცდომა გავასწოროთ, საჭიროა მხოლოდ
პოზიციის x და y ცვლადები დაუსვათ ხოროს z კამერისთვის დავტოვოთ იგივე. მოვიქცევთ შემდეგნაირად. ესე იგი, კამერის ტრანსფორმის პოზიციას მივანიჭოთ ახალი ვექტორი, ამჯერად კამერის პოზიცია არის ვექტორ 3, იმიტომ რომ ეს არის კამერის სამგანზომილებიანი ობიექტი სცენაზე. მივანიჭოთ პლეიერის პოზიციის x-ი, პლეიერის პოზიციის y-ი, ხოლო z-ი დავტოვოთ იგივე, ანუ საკუთარი z-ი. წერტილი z-ი. დაბრუნდეთ სცენაზე, გავუშვათ რა მოხდება. როგორც ხედავთ, კამერა არის პლეიერის ცენტრში და დაყვება მას, იმიტომ რომ შესაბამისი ტრანსფორმის პოზიციები დაუსვეთ. დაუსვეთეთ. დღეისათვის სულ ეს იყო. ნახვამდის.